სტერეოტიპები ჩვენ ხშირად გვიბიძგებენ, რომ გვიბიძგებენ კი არა, არ ნახობენ როგორ უნდა მოვექცეთ სხვა ადამიანს. და ხშირად აქაც შეცდომა, ესე იგი, არასწორი ურთიერთობა გამოდის. აი ესეთი მაგალითი მოყავს ერთ-ერთ ცნობილ ფსიქოლოგს. მე არ ვიცი, თურმე ამერიკაში ყოფილა ასეთი სტერეოტიპი, უფრო სწორედ prejudice, აი ცრურწმენა, ცრუგანჟა, რომ ებრაელები არიან ცუდი მეგობრები. აი წარმოვიდგინეთ, ახლა ჩემთან მე ვარ სტუდენტი და ჩემ ჯგუფში ვიღაცა ებრაელია და ვიცი, რომ ებრაელები ცუდი მეგობრები არიან. ამიტომ მაინდამაც არც ვერ მეგობრები და არც ვერ კონტაქტები. შესაბამისად, ისიც არ მეკონტაქტება და მე ვწმუნდები, რომ ეს სტერეოტიპი მართალია. გარდა ამისა, ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი, რომელიც დადასტურდა აფრიკის ერთ-ერთ ხალხში, იორუბა არის ეგეთი, საკმაოდ რამდენ მილიონიანია ხალხი, ცხოვრობენ კამერუნ, ნიგერიაში, და აქვთ ასეთი უცნაური ტრადიცია, რომ ბიჭებს ყველას ეძახიან იმ კვირის, იმ დღის სახელს, რომელშიც დაიბადა. ანუ მთელი ბიჭები არიან ორშაბათიდან დაწყებული კვირის ჩათვლით. და თანაც ითვლება, რომ დაუშვათ სამშაბათები და დაუშვათ შაბათები არიან ხულიგნები და ასე ვთქვათ კრიმინალისკენ მიდრეკილები. და აიღეს და ჩაატარეს ასეთი კვლევა ადგილობრივ პენიტენციარულ სისტემაში, რაღაც ციხეებში და ეს გამოსასწორებელ დაწესებულებებში, აღმოჩნდა, რომ ეს რა ვთქვი, სამშაბათები და შაბათები სტატისტიკურად მართლა ჭარბობენ ყველა დანარჩენს. და თითქოს უნდა იყოს 1/7, ხო? არა, მე უფრო სწორედ 2/7, არა, მეტია. და ნუ რისი ბრალია. და აქ შემოდის სოციოლოგებისგან, სოციოლოგიაში არსებული ეგრეთ წოდებული სტიგმატიზაციის თეორია, რომელიც გვეუბნება, რომ ადამიანი, ესე იგი, კრიმინალს და დამნაშავეს შობს საზოგადოება. Ну წარმოიდგინეთ, რომ დაუშვათ პოლიციელმა დაიჭირა ორი ბიჭი, რომლებიც იპარავდნენ, რა ვიცი, ვაშლებს სადღაც ბაღში. ერთი მდიდარი შვილი, მეორე ღარიბის. მდიდარი შვილს სხვა დროს არ გააკეთო და წადი აქ ხედან და აი შენ ქურდი გამოხალ, ქურდი გამოხალ და ეს მართლა ქურდი გამოდის. ბატონო? კი ბატონო, ზუსტად ეგ არის. როდესაც ეს ბავში იბადება ეს სამშაბათი, გარშემო უკვე განწყობა იმისა, რომ ამისგან არაფერი კაი არ გამო. მე თვითონ ბატონო? ხო, მე ესე იგი არ ვიცი თქვენ როგორ, მაგრამ მე შევიჩერე სკოლაში, აი მასწავლებელი ვიღაცას ამოირჩემებს, რომ აი შენ ვიღაცა შვილო, შენგან მაინც არაფერი არ გამოდო და იმისგან მართლა არაფერი არ გამოდის. იგივე მექანიზმია აქაც. ამიტომ ეს სტერეოტიპი და პრეჯუდაისი სახიფათო რამეა. იმიტომ რომ როდესაც ასე თქვა ძალიან გავრცელებულია და ძალიან მოდებული, ხდება ისე, რომ ის თვითონ აჩენს, განსაზღვრავს სიმართლეს, ასე ვთქვათ. გესმით? ესე იგი, აი ეს სამიზნეს ჯგუფის წარმომადგენელი, ყველა თუ არა ნაწილი, მაინც იქცევა ისე, როგორც მისგან მოელიან.